ეს იყო ნერვული ეპილეფსიური გულყრები. რაღაც ესეთი ფორმის იყო. გამოძვერი არა, სადაც 11 წლის განმავლობაში მჭირდა ეს და სხვადასხვა ექიმებთან მატარეს ჩემმა ოჯახის წევრებმა. ჩემი ოჯახი არასად არ მალავდა, მე პირიქით გვერდში მედგა, მაგრამ ეს ის პერიოდია, როდესაც აი ამ ყველაფერს მალავდნენ, ფარულ ცენტრში მიყავდათ და ასე შემდეგ და მანდაც ვერ მიშველეს, სიმართლე გითხრათ, ბოლოს ჩემმა ოჯახმა ექიმი იპოვა, რომელმაც ფსიქოლოგიურადაც, წამლებითაც ამიხსნა, რომ ეს ყველაფერი შენშია, შენ უნდა დაძლიო, როდესაც გეწყება ეს შფოთვა, უნდა მიხვდე, რომ ეს არ მოკლავს და ამიხსნა, აი ესე დამიკონკრეტა, შემდგომ ეს წამლები და სადაც 3 წელიწად ნახევარი დამჭირდა, რომ ეს ყველაფერი მე აღარ მომსრულდა. გილოცავ, კარგია, წარმატებები. ხო, იმიტომ რომ როგორც ამიხსნეს, ეს არის მილიონში ალბათ ერთი ადამიანი, რომელს შეუძლია ეს გადალახვას. ანუ გამოჯანმრთელობას გილოცავ, კარგია. მადლობა. დაიხარჯე შევივსე წყალი მთის. გადაცემის პარტნიორია წყალი მთის.